ამ არხზე თქვენ ვერ ნახავთ მოსაწყენ ავტომობილებს, როგორც ამბობენ, ცხოვრება ზედმეტად ხანმოკლეა იმისთვის, რომ ვიაროთ მოსაწყენი ავტომობილებით და კიდევ უფრო ხანმოკლეა იმისთვის, რომ ესეთი ავტომობილები გადავიღოთ და მერე ხალხს მოუყვეთ მათ შესახებ. ერთ-ერთ დიქტატორს ეკუთვნის ასეთი სიტყვები, ცხოვრებაში თურმე შეიძლება ორ რამეს ვენდოთ, ეს არის ავტომატი კალაშნიკოვი და Toyota Land Cruiser-ი. ხო და დღეს მეტად საინტერესო Toyota Land Cruiser Prado-ს განახებთ, რომელიც ნამდვილად იმსახურებს ჩვენს ყურადღებას. დღეს ჩვენი სტუმარია დავით გუჯეჯიანი. გამარჯობა დავით. გამარჯობა. დავითი არის Carex იმპორტის გაყიდვების მენეჯერი და ავტომობილი, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, ერთი შეხედვით გგონიათ ალბათ, რომ ეს არის ჩვეულებრივი Toyota Land Cruiser Prado. მაგრამ არა, ეს არის სრულად ჰიბრიდული სისტემით აღჭურვილი Prado, რომელიც ალბათ ძალიან ბევრმა დღესაც არ იცოდა. ნამდვილად ესეა, დამეთანხმები ალბათ. დიახ. რატომ მოვიწვია დავითი დღეს ჩვენთან? იმიტომ რომ ეს კონკრეტული ავტომობილი, ანუ ჰიბრიდული, სრულად ჰიბრიდული Toyota Prado გამოდის მხოლოდ და მხოლოდ ამერიკის და ჩინეთის ბაზრისთვის. ხოლო ეს ავტომობილი დავითმა შეუძინა ერთ-ერთ მომხმარებელს და გავიგე თუ არა ეს ამბავი, ძალიან მომინდა ამ ავტომობილის გადაღება და თქვენთვის ჩვენება. დავით, მოდი მოგვიყევი რა დაჯდა ეს ავტომობილი, რა დაზიანებით შეიძინეთ ამერიკაში და ზოგადად გაქვს თუ არა და გქონდა აქამდე გამოცდილება აი ასეთ ავტომობილთან. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მოკლედ ეს არის როგორც უკვე აღნიშნე ჰიბრიდული სისტემით. ზოგადად ჰიბრიდული სისტემა ძალიან გამორჩეული და ძალიან ხშირია დღესდღეობით და ეს ავტომობილი ძალიან საქართველოში პოპულარული ხდება ნელ-ნელა. მოთხოვნა ასე თუ ისე იზრდება. მომხმარებლების შესაბამისად უფრო და უფრო კითხულობენ ამ ავტომობილს. ეს კონკრეტული ავტომობილი იყო ჩანაძირის სტატუსით ჩამოსული. ნუ ძალიან მცირე დაზიანება გამოდის ამ მანქანისთვის. მცირე ალბათ, იმიტომ რომ მაღალი ავტომობილია და ხო, ვერ ჩაიძირა ბოლომდე. კი, ნამდვილად. სავარაუდოდ იყო ქვედა დონეზე სადღაც. კი, მონიშნული არც იყო, მაგრამ რო ჩამოვიდა, მხოლოდ სავარძლის ბლოკები შეიცვალა და სულ ეს იყო. დაჯდა საქართველოს დაახლოებით $50,000 და პლუს ნუ გაკეთება, გამბაჟება და ელემენტარული დეტალები. სხვათა შორის ესეთი მცირე დაზიანებით შედარებით იშვიათია, მაგრამ მაინც ასე თუ ისე ნაწილები იშოვება, იმიტომ რომ იმის მიხედვით რომ ჰიბრიდია, ვიზუალური ნაწილები მაინც ყოველს ერთი აქვს დიზელსაც. ვიზუალურად ეს ავტომობილი ანუ არ გამოირჩევა ერთ-ერთი ნუ უკანა ნაწილი, რადგან მერე უკვე მოგვიანებით დაუბრუნდებით. რა მაინტერესებს, დაზიანება ქონდა მხოლოდ ბლოკი. კი, ჩაძირული სტატუსი იყო და მხოლოდ სავარძლების ბლოკები შეიცვალა და გაიმართა თავიდან ბოლომდე. გაიმართა ავტომობილი თავიდან ბოლომდე. არც ჰიბრიდულ სისტემას ქონია რაიმე შეფერხება და პრობლემა და არც საერთოდ სხვა რამის რა. ხო, როგორც ვიცი, დავამატებ ჰიბრიდული Prado ამერიკაში დაახლოებით ამ სასტარტო ფასი აქვს 60+, როგორც ვიცი. ეგეც ყველაზე დაბალ კომპლექტაციას. ეგეც ყველაზე დაბალ კომპლექტაციას. ამ ავტომობილს მე მგონი კომპლექტაცია საკმაოდ ისეთი აქვს, სუხე კომპლექტაციითა და $50,000 თქვი, ხო? კი, ძალიან კარგი ფასია ამ ავტომობილის. კი, $50,000 ალბათ გამორიცხულია, რომ ანუ ქართულ ბაზარზეც ევროპული რაც ჩვენთან შემოდის. დაახლოებით ეგ ფასი ღირს, მაგრამ ყველაზე ბეის მოდელი ალბათ. კი, იმიტომ რომ აქაურ ბაზარზე ასე რომ ვთქვათ, ცენტრსაც ჰქონდა შეთავაზება, ყველაზე დაბალი ბენზინის ძრავით იყო, ყველაზე დაბალი კომპლექტაცია, ფასტაკლებით ჰქონდა მაგ-ფასად რა და რადგან ესეც ვიზუალურად დაუზიანებელი იყო, გამოდის რომ თითქმის იგივე ფასად ყიდულობ, ოღონდ ორჯერ ჩქარს და ორჯერ ეკონომიურს ლამის რა. ხო, ნუ ამ მანქანის წვა დაახლოებით, ნუ 7-დან 8 ლიტრამდეა, ყოველ შემთხვევაში ფურცელზე ასე წერია. მაგას უკვე მოგვიანებით შევამოწმებ და ხო, ეს არის პირველი Prado, რომელიც 0-დან 100-მდე
როგორც იქნა ჩამოცდა 7 წამს. ყოველ შემთხვევაში ამასაც ფურცელზე ასე წერენ. მოდით დანარჩენი უკვე ნახოთ, შევაფასოთ ვიზუალი ავტომობილის და რას წარმოადგენს ნამდვილად ახალი Toyota Prado ჰიბრიდი, რაც მართლა სიახლეა. მართლა ძალიან მინდოდა ამ მანქანის გადაღება, იმიტომ რომ არ ვიცი, ჰიბრიდი საქართველოში უკვე ძალიან პოპულარული ავტომობილია და ესეთი მუშა მანქანები, როგორც არის Prado, ეკონომიურობა ჩემი აზრით ერთ-ერთი ძალიან დიდი პლუსია. მაგრამ მაინც ბევრი თავს იკავებს ხოლმე, მაინც დიზელის რახ-რახი უჩვენია ხოლმე სამწუხაროდ. დიზელს მაინც თავისი პლუსები აქვს ესეთ ავტომობილებში, მაგრამ ამ მანქანებს მოდი დამეთანხმები, რომ მაინც ასე თუ ისე ქალაქში იყენებენ და ყველა მოძრაობს. ძირითადად. ხო, ქალაქში, ამიტომ ქალაქისთვის ჰიბრიდული სისტემა ჩემი აზრით ძალიან გამართლებულია. კი. კარგი, დავით, დაგიბრუნდები, მოგვიანებით. ამ ავტომობილის ვიზუალი მომწონს და აგიხსნით რატომ. Toyota Land Cruiser-ს თავის მდიდარ ისტორიასთან ერთად ყოველთვის ჰქონდა სტილი, თავი რომ დავანებოთ, გამავლობას და ხარისხს. მაგალითად გავიხსენოთ Toyota Land Cruiser 40, 60, ჩემი ფავორიტი Land Cruiser-ი და ყველაფერი ალბათ გაფუჭდა 90-იანების დასაწყისში, როცა გამოუშვა 90 ძარა. ალბათ ყველა მიცით, რომელი ყველაზე არაპოპულარული Land Cruiser Prado. ხო და ზუსტად ასე გაგრძელდა თითქმის 20 წელი, შემდეგ წარადგინა 120 ძარა და 150, რომელმაც თავი ძალიან მოგვაბეზრა. იმდენად მოსაწყენი ვიზუალი ჰქონდა ამ ძარას, რომ ფერების არჩევანიც არ ჰქონდა, შავი, ვერცხლისფერი და თეთრი გვხვდებოდა ხოლმე. ჯერ იქიდან დავიწყებ, რომ ამ Prado-ს შემთხვევაში უკვე აღარ გვხვდება მხოლოდ შავი, ვერცხლისფერი და თეთრი Prado, დაემატა სხვადასხვა ფერები და ავტომობილის დიზაინი ისე არის გაკეთებული, რომ ამ ყველა საინტერესო ფერს იხდენს. გარდა ამისა, ამ ძარაში ხელმისაწვდომია მეორე ტიპის მაშუქი, ერთი როგორც კონკრეტულად ამ ავტომობილზე ვხედავთ და მეორე მრგვალი, უფრო კლასიკური სტილის, რომელიც მოგვაგონებს ჩემს საყვარელ და ფავორიტ Land Cruiser 60-ს. რაც შეეხება ტექნიკურ ნაწილს, აქ გვაქვს 4 ცილინდრიანი ძრავი, 2.4 ლიტრი. ძრავსახურს იჭერს კლასიკურად ესეთი საყრდენი. გამოიმუშავებს ჰიბრიდულ სისტემასთან ერთად, ანუ ელექტროძრავთან ერთად 330 ცხენის ძალას და 630 ნიუტონ-მეტრს. ამის შემხედვარე ნახდად არ მიჩნდება საიმედოობის განცდა, მაგრამ Toyota-ა და უნდა დავუჯეროთ, არაფერი არაა შეფუთული, ყველაფერი ესეა, ყველაფერს ხედავთ. გასარემონტებლად საკმაოდ კომფორტული იქნება. აი რო გარეცხოთ, უკვე აღარ ვიცი რა შეიძლება დაემართოს ამ ავტომობილს, მაგრამ Land Cruiser-ია და ვფიქრობ, რომ ყველაფერი ისე იქნება გაკეთებული, რომ წყლის მოხვედრისას არ გაფუჭდეს. ესეთი ხმა აქვს დაკეტვას. რაც შეეხება კლირენსს, მაღალი ავტომობილია, მაგრამ ერთადერთი რაც ვერ დავამუღამე და რა ვერ ამოვხსენი, აი ეს ნაწილია. ბამპერი აი აქ თავდება და საკმაოდ მაღლა, თუმცა აი ეს ნაწილი საკმაოდ მარტივად შეიძლება პატარა უგზოობაზე მოტეხოთ. ამ ავტომობილის დალიფტვაც შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, უფრო მკაცრი off-road-ისთვის თუ გინდათ მოემზადოთ. საკმაოდ საინტერესოდ არის გაკეთებული ყველაფერი. ეს ფრთები როგორც უკან ასევე წინ გამოკვეთილია და ძალიან მომწონს. ეს ფართუკები საკმაოდ კარგად არის გაკეთებული. წყალშიც ვიარეთ, ტალახშიც და მანქანის ეს ნაწილები არ დასვილა. რაც შეეხება საბარგულს, საკმაოდ დიდი საბარგული გვაქვს, ანუ არ გეგონოთ, რომ ელემენტების ხარჯზე შემცირდა, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ცოტა კი აი ამ სიმაღლეს ალბათ უკვე იკავებს ელემენტები. ასევე შეგვიძლია საბარგულის აი ასე გაღება. ცალკე ზედა ნაწილი იღება. სანამ არ დაიკეტება. აი გვაქვს კამერა, რომელიც შუა ნაწილში გამოდის. ჰიბრიდის შემთხვევაში გვაქვს ცოტა უფრო დიდი გაძლიერებული ბამპერი. აქ გვაქვს მისაბმელის ადგილი. და სხვათა შორის ამერიკულ Prado-ს არ აწერია არსად Prado. თუ იცით რატომ, დაწერეთ კომენტარებში.
დარწმუნებული ვარ, რომ ეს მანქანა დროს გაუძლებს. პლასმასებიც ისეა გაკეთებული, რომ ეს შუშის კანტებიც ისე მისდევს. ამას დრო ვერაფერს ვერ უზავს სწორი გამოყენების შემთხვევაში. აქაც ნახეთ. ყველაფერი ისეა, კარგად. ხო, ჩაჯდომა საკმაოდ კომფორტულია ამ მანქანაში. ფეხის დასადები ისე არის გაკეთებული, რომ არ გიჭირთ, ანუ სიმაღლის მიუხედავად საკმაოდ კომფორტულად ხდებით და გადმოდიხართ ამ მანქანაში. ხარისხზე არაფერს არ ვიძახი, ისე ვიმეორებ. საკმაოდ ნორმალური ფართია. თუ შევადარებთ მაგალითად ბოლო თაობის X5-ს, ბოლო თაობის X5-ზე დიდი ფართია ამ ავტომობილში. გვაქვს ნორმალური ზომის ხელის დასადები სტანდარტულად და შავი ჭერი, სხვათა შორის შავი ჭერი, არ ვიცი თუ არის ძველ პრადოში ხელმისაწვდომი, ანუ ამის წინამორბედში და ასევე გვაქვს ხელის მოსაკიდებელი, ასევე იმისთვის, რომ საკმაოდ ექსტრემალურ სიტუაციებში იმგზავროთ ამ ავტომობილით. რაც შეეხება სავარძლებს, საკმაოდ კომფორტულია, მიუხედავად იმისა, რომ აქ არ გვაქვს ძვირფასი ტყავი და ტყავი საერთოდ არ არის გამოყენებული ამ ავტომობილში. საკმაოდ კომფორტულად თავსდებით. მაგრამ ერთი მინუსია, სხვათა შორის სხვა Toyota-შიც შევხედრილ ვარ ესეთ პრობლემას, პრობლემა რა, ქარხნულად ესეა. ამის მეტი, ანუ ამაზე უკან სავარძლები აღარ დადის. ეს არის ბოლო პოზიცია. ანუ თუ მაგალითად აქ დიდი ადამიანი ჩემზე მაღალი დააპირებს დაჯდომას, საკმაოდ არაკომფორტულად იგრძნობს თავს. აქ გვაქვს ესეთი სათავსო. ესეც ნახეთ. კლასიკურად Toyota-s სტილშია გაკეთებული. აი ესენი მომწონს. უხდება ინტერიერს, მონიტორი. არ მომეწონა ის, რომ მონიტორს ვერ უკავშირდებით აქედან ვერაფრით, ანუ პატარა ჯოისტიკი მაინც უნდა გაეკეთებინათ, რომ რაღაცნაირად აქედანაც დაუკავშირდეთ. კი, გასაგებია, რომ სენსორულია და თითით მართავთ, მაგრამ აქაც რაღაც პატარა უნდა დაეტოვებინათ. ეს გადამრთველი ბერკეტის ჩიხოლი, არ ვიცი, Toyota-s და საერთოდ ყველა მოდელს ალბათ რაღაც მემკვიდრეობით ერგება, იმიტომ რომ არ ვიცი, ამაზე უხარისხო რამე რა შეიძლება იყოს ინტერიერში, არ ვიცი. ძალიან არ მომწონს. აქ გვაქვს საკმაოდ კომფორტული ხელის დასადები. ხარისხზე კიდევ ვიმეორებ, არაფერს გეუბნებით. გასაგებია, რომ Toyota-s არ აქვს ხარისხი და შიგნით არის პატარა სათავსო, რომელსაც აქვს ასევე გაგრილების ფუნქცია, აქედან შეგიძლიათ სასმელი გააგრილოთ. შავი ჭერი, როგორც გითხარით, ძალიან კარგია, რომ შავი ჭერი დაამატეს, აქ ესეთი საბუთების შესანახიც გვაქვს. კარგია, მომწონს. ინტერიერშიც მომწონს ეს ავტომობილი, შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ არ არის მოსაწყენი როგორც მისი წინამორბედი. განსხვავებით მისი წინამორბედისგან, აქ ყოფნა ქსიამოვნებთ და არ გაქვთ ერთი სული, როდის გადახვალთ ავტომობილიდან. მე პირადად ესეთი შეგრძნებები მქონდა ძველ პრადოში, როცა ვჯდებოდი. საკმაოდ მოძველებული დიზაინი ჰქონდა, გასაგებია ალბათ, რატომ 14 წელი თითქმის იყო ეს ავტომობილი კონვეიერზე და 14 წლის განმავლობაში რამდენჯერ განაახლეს, მაგრამ და ისევ ისეთი მოსაწყენი დარჩა, როგორც თავიდანვე. განსხვავებით ამ ავტომობილისგან, მომწონს ის, რომ აქ გვაქვს ღილაკები და ვისაც გონიათ, რომ სენსორი უფრო ძვირფასია ავტომობილში და სიძვირფასის მანიშნებელი, ძალიან ცდებით. აი ესეთი ღილაკების გაკეთება უფრო შრომატევადია და უფრო ძვირფასია ავტომობილში და უფრო დიდ დროს მოითხოვს, ვიდრე უბრალოდ სენსორული რაღაც პატარ-პატარა ღილაკები ან მთლიანად სენსორული მონიტორი. რაც შეეხება ინტერფეისს, ანუ მულტიმედიას, საკმაოდ მოსაწყენია. კი, დიდი მონიტორი გვაქვს, მაგრამ შეეძლოთ უფრო საინტერესოდ გაეკეთებინათ. ასევე ვიტყოდი ამას მაჩვენებელთა დაფაზე. 3 რეჟიმი გვაქვს და ამ 3 რეჟიმის შეცვლისას, ანუ ისეთი ცვლილება არ ხდება. ესეც ისეთია, რა ცოტა მოსაწყენია, შეეძლოთ უფრო საინტერესოდ გაეკეთებინათ, მაგრამ ამ ავტომობილის facelift-ში ალბათ რაღაცეებს
შეცვლიან. ძალიან არ მომეწონა ის რომ საჭეზე გადმოდის ძრავის ვიბრაცია და საკმაოდ საგრძნობლად, ანუ პატარა ბრუნზეც კი, პატარა აჩქარებისას გადმოდის ვიბრაცია, რაც საკმაოდ არასასიამოვნოა. სხვათა შორის მინდა აღნიშნო, რომ ეს არის პირველი თაობა Prado, რომელშიც უკვე არ არის გიდრავლიკური საჭე, აქ გვაქვს ელექტროსაჭე და ეს დაჭირდათ იმისთვის, რომ გაეკეთებინათ ზოლის კონტროლი, ანუ ამ ავტომობილს აქვს ზოლის კონტროლი. და სხვათა შორის ეს არის პირველი Prado, რომელიც უკვე აღარ იწარმოება მექანიკური გადაცემათა კოლოფით. რაც შეეხება, ხარისხზე არ ვლაპარაკობ და არ მინდა ამ მანქანაში ვისაუბრო მით უმეტეს ინტერიერში ხარისხზე, იმიტომ რომ მოდი შევთანხმდეთ, ამ ავტომობილის ხარისხი არის მისი გამძლეობა და მისი საიმედოობა. თუ გინდათ ხარისხიანი ავტომობილი, შეიძინეთ, ანუ ინტერიერში ხარისხი და სიმდიდრე, მაშინ შეიძინეთ Range Rover-ი და თუ ცხოვრებაში ზედმეტი დრო გაქვთ იმისთვის, რომ სერვისში გაატაროთ, კი ბატონო, ამისთვის არსებობს არა მარტო Range Rover-ი, ბევრი ისეთი ავტომობილი, რომელიც საკმაოდ ბევრ პრობლემას შეგიქმნით. ამიტომ აქ მატერიალების და ტყავის და პლასმასის და ასე შემდეგ ხარისხზე მოდი არ ვისაუბროთ. თავარია ინტერიერში არაფერი არ ხმაურობს. ხმის იზოლაციაც დამაკმაყოფილებელია. ეხა 200-ით არ წავსულვარ, მაგრამ 100-140-ით ვიარი ამ ავტომობილი და შეიძლება ითქვას, რომ საგრძნობლად უფრო კარგი ხმის იზოლაცია აქვს, ვიდრე მის წინამორბედ Land Cruiser Prado-ს. და ასევე ძალიან მომეწონა საჭე, საკმაოდ ისეთი სასიამოვნო და კარგი ფორმის საჭე აქვს, მაგრამ არ მომეწონა ეს ამდენი ღილაკი საჭეზე, ცოტა დამაბნეველია. ალბათ თავიდან რომ მიეჩვევით, მე უკვე აღარ იქნება ესე და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ კარგი აუდიო სისტემა აქვს, JBL-ია ამ ავტომობილში და ეს ალბათ ამ კონკრეტულ კომპლექტაციაშია გამოყენებული, ალბათ უფრო დაბალ კომპლექტაციებში JBL-ი არ გექნებათ. გასაგებია, ვინ არის ამ ავტომობილის მსურველი? ამ ავტომობილის მსურველი არის ადამიანმა, რომელმაც უკვე მიაღწია წარმატებას ცხოვრებაში და ავტომობილს იყენებს გადასაადგილებლად, უნდა უსაფრთხო და საიმედო ავტომობილი და ამ კატეგორიისთვის ეს არის იდეალური ავტომობილი ამ ფასად. დავით, მოკლედ ეს ავტომობილი ასე თუ ისე მომეწონა. კი, ჩემ ხასიათში შეიძლება არ ჯდება. ჩემი ფავორიტი SUV და მაღალი გამავლობის ავტომობილი ყველამ კარგად იცის რომელია, ეს არის G კლასი. თუმცა ამ ავტომობილს G კლასს რა თქმა უნდა არ ვადარებ. აქვს პატარ-პატარა მინუსები, როგორც ყველა ავტომობილს, დამეთანხმები ალბათ. ნამდვილად. პირველი მინუსი, რაც ძალიან საგრძნობი იყო და არ მომეწონა, არის ის, რომ ჰიბრიდული სისტემა თითქოს და ვერ არის ბოლომდე კარგად მორგებული ძრავს. ჯერ ახალი ხილია. ხო, Toyota-სთვის ჰიბრიდი არ არის ახალი ხილი, მაგრამ შეიძლება ესეთ ფასიან ავტომობილზე უფრო შესამჩნევია, იმიტომ რომ ჰიბრიდი ყველა ვიცით Prius-ი და ყველას გამოცდილება გვაქვს Prius-თან და Prius-ი რახან იაფიანი ავტომობილია და ბიუჯეტური, შეიძლება ესეთ რაღაცებს ყურადღებას არ ვაქცევთ, მაგრამ ამ ავტომობილის შემთხვევაში საგრძნობია ეს მინუსი რა, იმიტომ რომ აშკარად იგრძნობა როგორ გადადის ძრავი ელექტროძრავზე, მე როგორ ითიშება და მოკლედ საკმაოდ არასასიამოვნოა. მეორე მინუსი, კოლოფი. არ ვიცი, პრადოებთან არ მაქვს გამოცდილება. წინა თაობის შემთხვევაში არ ვიცი როგორ მუშაობდა კოლოფი. დიზელებსაც ზუსტად იგივე პრობლემა ჰქონდა წინა თაობაში. ამ კონკრეტულ ავტომობილს აქვს 800 სიჩქარიანი კოლოფი და გადართვა იგრძნობა. ვერ იტყვი რომ საერთოდ ისე მუშაობს, რომ გადართვას ვერ გრძნობ. ამასთან ერთად სწრაფიც არ არის
თუმცა ამ ავტომობილს სწრაფი კოლოფი არაფერში არ ჭირდება. თავარია ამ ავტომობილმა გაუძლოს დატვირთვას და ამას ალბათ უძლებს კი. კი, ამას ალბათ კარგად შეასრულებს. თავარი ამოცანა ზოგადად ამ მანქანის არის გამძლეობა რა და მაქსიმალურად ალბათ მაგიტოა მორგებული ეს ყველაფერი გამძლეობაზე და ხარისხზე. და პლუს ეკონომია დაამატეს და ეგა. ხო, რაც შეეხება ეკონომიას, არ ვიცი დიზელი რამდენს წვავს. პატრონი გვეუბნება რომ ჰიბრიდული Prado კონკრეტულად ეს ავტომობილი წვავს 10 ლიტრსო, მაგრამ მე მგონია რომ უფრო ნაკლებს დაწვავს. ანუ თუ დიზელი წვავს 12, 13, 14-საც დაწვავს, ჩემი აზრით, იმიტომ რომ გაბარიტებში კონკრეტულად ამ Prado მოიმატა, შესაბამისად წონაც მოიმატა, დაახლოებით 200 კილოთი უფრო მძიმეა წინა თაობასთან და პლუს ჰიბრიდი კიდევ უფრო მძიმეა დიზელთან შედარებით. მაგრამ წონაში კი მოიმატა და გაბარიტში. თუმცა მინდა აღვნიშნო ისიც რომ ზარა თვითონ თლიანად თავისი ჩარჩოთი, ანუ რამას გულისხმობ. რამასთან ერთად უფრო მტკიცია 30%-ით, როგორც გვეუბნებიან, ვიდრე წინა თაობის Toyota Land Cruiser Prado. ხო, და საწვავის ეკონომიაზე ვსაუბრობდით. გონია მაინც რომ 10 ლიტრზე ნაკლებს დაწვავს. მაგრამ ყველაზე დიდი პლუსი ალბათ ჰიბრიდული Prado-ში არის მისი სიმძლავრე და აშქარება. შეიძლება ითქვას რომ ყველაზე ცოცხალი Prado-ა რა. ანუ სხვა Prado-ები არ მიტარებია, მაგრამ თუ დიზელს რამდენი ცხენის ზალა აქვს შემახსენე? 200-მდე დაახლოებით. ხო, 200-მდე, ანუ წარმოიდგინეთ 100 ცხენის ზალაზე მეტია. ხო, 100 ცხენის ზალით მეტია. გაქარხნული აჩქარებაც თითქმის ორჯერ მეტია. კი, ქარხნული აჩქარებას და ალბათ ჰიბრიდის ყველაზე დიდი პლუსი ეგ არის, რომ არის ყველაზე სწრაფი Prado, ალბათ ყველა Prado-ს შორის, მაგრამ თუ არჩევნის წინაშე დავდგებით, არ ვიცი, მე პირადად რომელს ავირჩევ. დიდი პლუსი ის არის, რომ ქალაქისთვის საკმაოდ ეკოლოგიურია, დამეთანხმები ალბათ დიზელთან შედარებით. და ხო, ინტერიერი კი კარგი აქვს, მაგრამ ცოტა განათებაზე აქვს სამუშაო. მგონია, რომ განახლებულ ვერსიაში უფრო დახვეწილი ინტერიერი იქნება. რას დაამატებდი? თავარი რაც არის, ეს არის, რომ ვისაც ცოტა შედარებით განსხვავებული Prado უნდა ყავდეს, ჰიბრიდი უნდა იყიდოს. განსხვავებული, კი ბატონო. ანუ როცა გინდა, ყველას პრობლემა იყო. თუ გინდა საცობში დაქოქილი არ ყავს. ხო, მაგრამ სტარტ-სტოპი არსებობს მაგისთვის. მაგრამ მაინც ასე თუ ისე ყველას პრობლემა იყო, რომ ძალა არ ქონდა. თავის Prado-ს არასდროს ძალა. ხო, და აი მაგიტო აღვნიშნე ზუსტად, რომ ალბათ ცენტრშიც კი იყიდებ, ანუ როცა ყიდულობ ავტომობილს, მანდაც კი თანხას იხდი, რომ ოდნავ მეტი ცხენი ქონდეს ავტომობილს და ქარხნულ პლაშივკას ზემოდან აწერენ რაღაცას. კი, ამის გაძლიერებაც საკმაოდ კი, ტურბინი ენძრავია და კი, შეიძლება ამის გაძლიერება ჩვეულებრივად ცოტა რომ შეუჩხიკინო, ალბათ კი, ალბათ 50-100 ცხენის ზალას მაინც მოუმატებ. მაგრამ მე უკვე რესურსი რამდენად ხო, ძრავი არ ვიცით კიდე, რამდენად გამომდგარია, ალბათ ამას დრო გვაჩვენებს ყველაზე კარგად. მადლობა დავით. მადლობა შენ. ძალიან კარგად იცით უკვე სად უნდა შეიძინოთ, ვისთან უნდა შეიძინოთ ჰიბრიდული Prado და არა მხოლოდ ჰიბრიდული Prado, ნებისმიერი ავტომობილი, რომელიც გსურთ, შეგიძლიათ მიმართოთ დავითს და შეასრულებს ყველა დავალებას ხუთიანზე. მადლობა რომ გვიყურეთ. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ და დაწერეთ კომენტარებში თუ რას ფიქრობთ ახალ Toyota Prado ჰიბრიდზე.